მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა არაქართულენოვანი სკოლებისა და სექტორების მასწავლებლებისთვის დამხმარე ლიტერატურის დარიგება დაასრულა. მასწავლებლის საქმიანობის დაწყების პროფესიული განვითარებისა და კარიერული ზრდის სქემის დოკუმენტაციისა და გზამკვლევის სომხური, რუსული და აზერბაიჯანული თარგმნები 293 სკოლის 6920-ზე მეტ მასწავლებელს გადაეცა რამდენიმე სკოლას. ცენტრის ხელმძღვანელობა პირადად ეწვია და პედაგოგებს პროფესიული განვითარების იმ მხარდამჭერ ღონისძიებებზეც ესაუბრა, რომლებიც წელს ცენტრში იგეგმება. მომავალში ცენტრი გააგრძელებს იგივე ახალი სქემის ფარგლებში ამ პედაგოგების, არაქართულენოვანი პედაგოგების მომზადებას მოდულების, ტრენერების და ტრეინინგების მათ მშობლიურ ენაზე. ჩვენი სკოლა არის სომხურენოვანი, ჩვენ გადმოგვეცა გზამკვლევი თარგმნილი სომხურ ენაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ მასწავლებლებმა იციან ქართული, მაგრამ თარგმნილი სომხურ ენაზე ამ წიგნით უფრო კარგად გაიგებენ, გაუმარტივდებათ მუშაობა.